თავის სამწუხარო რაღაცები უნდა ვთქვა და რეალობა ეგაა. რატოა ძალაუფლება ასეთი რთული? რეალურად ჩობელი არის დამნაშავე იმაში, რომ ბავშვში ასეთი აგრესია და ასეთი წამებისკენ მიდრეკილია შვილი. ფსიქოლოგი თქვენი აზრი მაინტერესებს. საერთოდ როგორ მიდის ადამიანი ბატონო მერაბაქამდე, როგორ შეუძლია ესეთი სისასტიკე ჩაიდინოს მით უმეტეს ასე პატარა ადამიანს? რამდენად სწორია, რომ საზოგადოება წამების ასეთი საშინელი ფაქტის ისევ წამებით მოგვარებას ცდილობს და ითხოვს. პირველ რიგში ადამიანი რომ შედგეს ზრდასრულობაში, ერთ-ერთი აუცილებელი პირობა არის, რომ ბავშვობაში იყოს აღიარებული მშობლის მხრიდანაც. რა თქმა უნდა. და რა იგულისხმება მოდი ამ აღიარებაში, რომ მშობლებმა გავითვალისწინოთ რაღაც იცი, მცირე დოზით მაინც. ბავშვი ხო ზოგადად ადამიანი ეძებს ბედნიერებას. ბედნიერებას. 60-ს ეძებს. და ოღონდ მან ძალიან მნიშვნელოვანია რა გზებით უნდა მოიპოვოს მან ეს ასე თკბობისა თუ ნეტარების მდგომარეობა რა. ჩვენი მე მგონი გამოსავალი მეგობრებო არის პატიებასა და სიყვარულში. მინდა რომ მადლობა ვთქვა თუ შეიძლება. ესე იგი ძალიან კმაყოფილი ვარ თქვენი სტუმრობით ჩემთან. იმდენად დიდი სითბო და პოზიტიური ენერგია მოდის თქვენგან, იმდენად კარგ ადამიანებს ხედავ თქვენში, რომელსაც შეუძლიათ უყვარდეთ და სიკეთეს ემსახურონ, რომ აი რაღაც სავსე ვარ სითბოთი, სიკეთით და მადლით, რომელიც თქვენ შემოიტანეთ რა. ძალიან დიდი მადლობა. გაგახაროთ ღმერთმა ამ სიკეთის.